ძალიან კარგ პრაქტიკად და ტრადიციად ჩამოყალიბდა ყოველი საერთო არჩევნების წინ ადმინისტრაციულ საქმეთა გამხილველ მოსამართლეებთან საინფორმაციო სამუშაო შეხვედრის გამართვა, რომელიც იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან მჭიდრო თანამშრომლობით ხორციელდება. აღნიშნული შეხვედრის ფარგლებში ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა მოსამართლეებს მივაწოდოთ ინფორმაცია იმ უკანასკნელი საკანონმდებლო თუ ცენტრალურ საარჩევნო კომისიის დონეზე მიღებული ნორმატიული ბაზის შესახებ, ისევე როგორც ტექნოლოგიური საშუალებების გამოყენებასთან დაკავშირებით და ამასთანავე ვიმსჯელოთ იმ საარჩევნო დავების განხილვის პრაქტიკასთან დაკავშირებით, რომელიც კიდევ უფრო მეტად მიახლოებული არის ევროპულ და საერთაშორისო სტანდარტებთან. ვფიქრობ, რომ უკვე ტრადიციად დამკვიდრებული ეს შეხვედრები, რომელიც ყოველი არჩევნების წინ იმართება, არის ორმხრივად პროდუქტიული, როგორც საარჩევნო ადმინისტრაციის წარმომადგენლებისთვის, ისე ჩემი კოლეგებისთვის, მოსამართლეებისთვის, რათა სათანადოდ, სწორად აღსრულდეს მართლმსაჯულების პროცესი.